რატო არ აღიარებენ შუახნის დედები, რომ აქვთ ნევროზი? მარტივი მიზეზია, იმიტომ რომ მაშინ მოუწევთ ხასიათის შეცვლა. ანუ მაგალითად, ქალიშვილი ვერ ეუბნება დედას, რომ დადის ფსიქოლოგთან, ან ფსიქიატრთან, იმიტომ რომ მას გამოიყვანს გიჟად, რომ აი შენ ნერვიული ხარ და ეხა ექიმები გჭირდება და ასე შემდეგ. მაშინ როცა თვითონ შეიძლება აწყობდეს ისტერიკას იმის გამო, რომ ყველა 9 საათზე არ არის საღამოს დარჭობილი, ძალიან ბევრს წმენდეს, ხეხავდეს და შემდეგ ხდებოდეს ცუდად და წელით კილდეს, თავით კილდეს და ასე შემდეგ. მაშინ როცა არავინ არ თხოვს ამდენ შრომას და მე ყველას აბრალებდეს, რომ აი თქვენი ბრალია რომ ესე ცუდად ვარ. ყოველ კონფლიქტზე, სადაც მისი რაღაც არასწორი ქმედება იკვეთება, ეგრევე რო წნევა უწევს და ყველაფერზე რო კივის წივის, ანუ ამის გადასწორება, რა თქმა უნდა, ადამიანს არ უნდა. მშვენივრად მანიპულირებს ამ თავის აქციელით და თან ხო შენ უნდა გამოგიყვანოს დანევროზებულად, ანუ თვითონ ხო არ იტყვის, რომ მეც ცხოვრება გაგიმწარე იმითი, რომ მთელი ცხოვრება ნევროზი მქონდა, ოღონდ ამას არ ვაღიარებდი. შფოთვითი აშლობას გულისხმობ. ხო, ასეთი ადამიანის შეცვლა თითქმის წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ამ თავისი მდგომარეობით მანიპულირებს და იძახის, რომ თქვენ თუ არ გინათ რომ მე ვინერვიულო, მოიქეცით კარგად.